განსხვავებული აზრი. მოგესალმებით, პატრიარქმის მედელებო. მე გახლავართ როინ მეტრეველი, ისტორიკოსი. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეძღვნება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მოღვაწეობას. სტუდიაში გახლავთ ყოველთ უსაღვდელოესი მიტროპოლიტი მეუფე ანანია. ამასთან უნდა მოგახსენოთ, რომ მეუფე ანანია გახლავთ გამოჩენილი ქართველი ისტორიკოსი, დოქტორი ისტორიისა და ღვთისმეტყველების მეცნიერებისა, პროფესორი. ჩვენ ერთად მოგვიხდება საუბარი უწმიდესისა და უნეტარესის ღვაწლის, მისი შემოქმედების, მისი საქმიანობის შესახებ. მე მინდა ვთხოვო მის მეუფებას, რომ დავიწყოთ საუბარი. ბატონო როინ, სიყვარულით მივესალმები ჩვენ მსმენელებს. ჩვენ უფალმა ღმერთმა ჭეშმარიტად მოგვმადლა უდიდესი მადლი და ხშირად ვამბობ ხოლმე და ეს მე ვფიქრობ თვალხილული ფაქტია. ჩვენ ვამბობთ და ამაყებივთ, რომ ვართ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა და ეს წილხვედრულობა ჩემი თვალსაზრისით აი ამ საუკუნეში ჩვენ დროში გამოჩნდა იმით, რომ მოგვივლინა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა ჩვენი უწმიდესი პატრიარქი თავისი გასაოცარი მადლით, თავისი გასაოცარი სიყვარულით და თავისი გასაოცარი შედეგებით. ბატონო როინ, პირადად მინდა რომ პირადად თქვენს დაგლოცოთ. მადლობა. ხართ ჩვენი თანამედროვე მეცნიერების მამა და ჩვენ ვართ მოწმე იმისა, რომ თქვენ ყოველთვის მუდამ იყავით მუდმივად ძველ დროსაც, მაშინ როცა იყო ათეიზმი სიძლიერე, ჩვენ გვერდით, ეკლესიის გვერდით და ამისთვის მართლა დაგლოცოთ. დიდი მადლობა. მე მინდა მიმართო ჩვენ საზოგადოებას, რომ უპირველესად ალბათ მოგვიხდება ჩვენ უდიდეს ღვაწლზე პატრიარქისა შევჩერდეთ, ეს გახლავთ ავტოკეფალიის საბოლოოდ აღიარება საერთაშორისო მასშტაბით, რაც უშუალოდ არის დაკავშირებული მისი უწმიდესობის ილია მეორის სახელთან. მოგეხსენებათ, რომ 1811 წელს რუსეთმა გააუქმა ქართული ავტოკეფალია და შეიქმნა საეგზარხოსო. მთელი საუკუნის მანძილზე საეგზარხოსო და თანაც ეგზარხოსები გახდნენ ერთადერთი ვარლამის გარდა, ვარლამი ერისთავი იყო გვარად, თუმცა რუსოფილი იყო მთელი თავისი შეგნებით, იგი ყველა რუსი იყო. ამდენად ქართული ეკლესია ძალიან დიდ ტკივილს განიცდიდა ამასთან დაკავშირებით და ვიდრე მე-20 საუკუნეში უკვე 10-იან წლებში, როდესაც პირველად თებერვლის რევოლუცია მოხდა, შემდეგ ამ დროს გარკვეული დადგენილება გამოვიდა რუსეთის სამეფო კარისგან, რომ შესაძლებელი იყო ეკლესიის, ასე ვთქვათ, მართვა, უმაღლესი სასწავლებლების შექმნა და ასე შემდეგ რუსეთის განაპირა რაიონებში. ამით ისარგებლა მაშინ ყოვლად უსაღვდელო მეუფე ლეონიდემ და მან გამოაცხადა 1917 წელს ავტოკეფალია აღდგენილად. თუმცა ეს არ გახდათ სრულფასოვანი, იმიტომ რომ მხოლოდ საქართველოში იქნა აღიარებული ეს. არც რუსეთის საპატრიარქო და არც მსოფლიოს სხვა ეკლესიებმა არ გაიზიარეს ეს აზრი ქართული მრევლისა და საქართველოს დარჩა, ისე იგი თავის, ასე ვთქვათ, ქვეყანაში ავტოკეფალურად და მსოფლიო არ აღიარა იგი. აქ ერთი დეტალი მინდა მოგახსენოთ მე თქვენ, რომ მხოლოდ 1953 წელს ეს იყო როგორც ჩანს იმდროინდელი სახელმწიფოს, საბჭოთა სახელმწიფოს მეთაურის იოსებ სტალინის მითითებით 1953 წელს რუსეთის ეკლესიამ სცნო საქართველოს ავტოკეფალია და გამოიცა დადგენილება, რომლის მიხედვითაც კავკასიაში არსებული ყველა მართლმადიდებლური ეკლესია საქართველოს ეკლესიას დაემორჩილა. ამასთან მოხდა იმდაგვარად, რომ ესე იგი ეკლესია საქართველოში საქართველოს ეკლესიაში კერძოდ სიონის ტაძარში ერთობლივი ლიტურგია ჩაატარეს. მაშინ იყო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე ჩვენი მხრიდან და კრასნოდარის
მთავარ ეპისკოპოსმა მიტროპოლიტმა ანტონიმ. ეს უაღრესად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამას, მაგრამ სხვა ქვეყნებმა მაინც არ შეშვება აი უშუალოდ პატრიარქის ილია მეორის საეკლესიო საქმეებში მოსვლასთან, სამღვდელო საქმიანობის დაწყებასთან დაკავშირებულია მისი ბრძოლა ავტოკეფალიისათვის. დიახ, ეს თემა არის დიდი და წმინდა, როგორც ჩვენი წინაპრები ამბობდნენ. უნდა ვთქვათ ერთი-ორი სიტყვა ჩვენი ავტოკეფალიის შესახებ. ავტოკეფალია არის უდიდესი მონაპოვარი ერისა და ეკლესიისა. სახელმწიფო საფუძველი არის, ძველ დროს ასე იყო. ჩვენ ერს და ჩვენს სახელმწიფოს მუდამ ჰქონდა თავისი საკუთარი ეკლესიის ავტოკეფალია. იცის ეს ჩვენმა მსმენელმა 1000 წლეულის მანძილზე ჩვენ ჰქონდა თავისუფალი და ავტოკეფალური ეკლესია. ჰქონდა ასევე მუდამ ჩვენი სახელმწიფო ერთეულები, ზოგჯერ ერთიანი საქართველოს, ზოგჯერ დანაწევრებული, მაგრამ მაინც სამეფო სამთავროების სახით და მოხდა ისეთნაირად, რომ ჩვენ როცა მოხდა მუსულმანების მიერ საქართველოს გარშემო ყველა ქვეყნის ათვისება, აღმოჩნდით მუსულმანთა რკალში იბრძოდა საქართველოს ყოველ მხრივ და ამ დროს მას დაჭირდა დახმარება და ამ დროს მიმართა სწორედ საქართველოს დასახმარებლად რუსეთის იმპერიას და დაიდო კიდევაც შეთანხმება, თქვენ კარგად გახსოვთ, რომ რუსეთის იმპერია იღებდა ვალდებულებას, რომ დაეცვა საქართველოს სახელმწიფო, საქართველოს ეკლესია, საქართველოს ხალხი, მაგრამ მოხდა საპირისპირო, რუსეთი შემოვიდა საქართველოში აი ამ პირობით, მაგრამ მან დაარღვია ეს პირობა, მოსპო საქართველოს სახელმწიფოებრიობა, მოსპო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. ჩვენ თუ ნახავთ რუკებს კარგად ხედავთ, რომ მაგალითად ქართლ-კახეთის სამეფო ორჯერ უფრო მეტი იყო, ვიდრე დღევანდელი აღმოსავლეთ საქართველოა. მაშინ შედიოდა თანამედროვე სამხრეთ კავკასიის უდიდესი ნაწილი, ასევე დასავლეთ საქართველოში იყო სახელმწიფოებრივი ერთეულები და ისინიც გაუქმა რუსეთმა და ამის შემდგომ მივიდა ეკლესიამდე, გაუქმა ეკლესიის ავტოკეფალია, ეს იყო უდიდესი დანაკარგი, ანუ 1000-ლოვანი დანაკარგი, 1000-ლოვანი დანაკარგი, რომელსაც სჭირდებოდა აღდგენა და მართლაც მაშინვე დაიწყო ჩვენმა წმინდა სამღვდელოებამ, ხალხმა, ერმა ბრძოლა იმისთვის, რომ აღდგენილიყო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. სხვათა შორის, როცა ბოლო ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი ანტონ მეორე გაიწვიეს რუსეთში, გაიწვიეს იმის მომიზეზებით, რომ თითქოს და საჭირო იყო საქართველოსთვის უფრო დამშვიდება საქართველოს ეკლესიისა, რომ მიიღებდა იმპერატორი ჩვენს კათოლიკოს პატრიარქს, მიანიჭებდა მას იმ სათხოვარს აღუსრულებდა, რომელიც კი მას გააჩნდა. ასეთი პირობით გაიყვანეს ანტონ მეორე კათოლიკოსი რუსეთში და საქართველოში არც კი იცოდნენ, თურმე რუსეთმა ამ დროს გააუქმა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. ეს იყო 1811 წელი და ამ დროს გამოგზავნეს ეკედან ეგზარქოსი, მაგრამ ეგზარქოსის სიტყვა თავისთავად ნიშნავს პატრიარქის ნაცვალს და ყველა ფიქრობდა, რომ ეს იყო ანტონ კათოლიკოსის ნაცვალი. ანუ რუსებმა დანიშნეს ანტონ კათოლიკოსის ნაცვალი და ესეც იყო პირველი ეს ნაცვალი ეგზარქოსი ქართველი ვარლამ ერისთავი, როგორც უკვე ითქვა აქ, მაგრამ სინამდვილეში იყო სულ სხვა გეგმა. რუსეთმა გააუქმა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, ის რომ არც მრევლმა იცოდა ამის შესახებ, არც ხალხმა და ეს მერე თანდათან მიხვდა ხალხი და ერი და სამღვდელოება, რომ თურმე ეკლესიამ დაკარგა ავტოკეფალია. და მაშინ დაიწყო ეს ბრძოლა, დიდი ბრძოლა თავისუფლებისათვის, რომელიც განსაკუთრებით გამძაფრდა მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში. და ალბათ იქნება ჩვენ საშუალება, უნდა ვთქვათ მაინც ერთი-ორი სიტყვით, რომ როცა ითხოვდნენ ეკლესიის ავტოკეფალიას რუსეთის იმპერიაში მიაჩნდათ, რომ ეს იყო სინამდვილეში დაფარული ბრძოლა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისათვის. ასე რომ ყველანი რუსეთში ამბობდნენ გდემთავრებიც და სახელმწიფო მოხელეებიც, რომ სინამდვილეში ქართველებს სურთ არა ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა, არამედ მათ სურთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა და ეს არის პირველი ნაბიჯი ავტოკეფალიისა. ამიტომაც ავტოკეფალისტებს ისევე დევნიდნენ, როგორც სეპარატისტებს, არ როგორც მოჯანყეებს და ძალზე დიდი სასტიკი წინააღმდეგობა იყო. საეკლესიო კრებებს იწვევდნენ ამ დროს ჩვენი სასულიერო მამები, ჩვენი სამღვდელოება
და ისინი ითხოვდნენ პეტიციებს წერდნენ ასეთი იყო მაშინ ასეთი ასე ვთქვათ წესი რომ იმპერატორის სახელზე თხოვნას წერდნენ ეს იყო ფაქტურად მოთხოვნა რომ აღდგენილიყო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია კათოლიკოსის სათავეში და მართლაც მოხდა ეს 1917 წელს ჯერ კიდევ რუსეთის იმპერატორი ახალი გადამდგარიყო ტახტი და რუსეთის იმპერია ჯერ კიდევ არსებობდა როცა ჩვენმა ეკლესიამ გამოაცხადა თავისი ავტოკეფალია თუ დიახ გავაგზავნებდი თქვენ საუბარს აბსოლუტურად სწორად მიმართულს წმინდა უკვე ილია მეორის ღვაწლით აი ამ ავტოკეფალიის აღდგენაში მინდა შევახსენო ჩვენს მსმენელს რომ 1957 წლის აპრილში ილია შიოლაშვილი სტუდენტი მსმენელი ზაგორსკის სასულიერო აკადემიისა აღიკვეცა ბერად და დაიწყო მისი უკვე ბერის მოღვაწეობა და ძალიან დიდი საქმიანობა აი ამ ეკლესიისათვის. გარკვეული დროის შემდეგ ის ზაგორსკში კიდევ იმ დროინდელმა კათოლიკოს პატრიარქმა აკურთხა უფრო მაღალ თანამდებობაზე და იქვე მოუხდა მას დისერტაციის დაცვა ეს არის ათონის ქართული მონასტრის შესახებ და მას შესთავაზეს რომ დარჩენილიყო მოსკოვში მაგრამ პატრიარქი ილია შიოლაშვილი მაშინ არ დარჩა ჩამოდის თბილისში და იწყებს ძალიან ფართო სამღვდელო მოღვაწეობას მან დაიწყო ბათუმის მღვდელმსახური გახდა იგი გარკვეული დროის შემდეგ ეფრემ მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი რომელიც 1960 წლიდან იყო ზეობაში მან იგი დაანიშნა გამოარჩია შემოქმედელ ეპისკოპოსად და აი ამ დროს კიდევ ფართოდ გრძელდება მისი საქმიანობა საქართველოს ავტოკეფალიისათვის კონკრეტულად რა მინდა გითხრათ 1964 წელს კუნძულ როდესზე ჩატარდა საეკლესიო შეხვედრა ეს არის კონკრეტულად შეხვედრა მთავრებისა მოღვაწეებისა სადაც დღის წესრიგში იდგა ეკლესიის შემდგომი საქმიანობის საკითხი კრებას ესწრებოდა ილია შიოლაშვილი მაშინ შემოქმედელი ეპისკოპოსი რომელმაც დააყენა საკითხი რომ საქართველოს დიპტიქის მიხედვით სწორად ყოფილიყო დასახელებული ჩამონათვალში ეკლესიებისა და მეორე დაარსებითი რომ განეხილათ საკითხი საქართველოს ავტოკეფალური ეკლესიის საქართველოს ეკლესიაში ავტოკეფალიის აღდგენის თაობაზე იგი ელოდა შვიდად ამსახით იჯდა დაღმაში მაგრამ მოხდა ისე რომ სხდომის თავმჯდომარემ და საერთოდ ხელმძღვანელობამ საერთოდ არ გაითვალისწინეს ეს საკითხი მოხდა იმდაგვარად რომ ილია მეორე მაშინ ილია შიოლაშვილი ადგა თავის ორ წევრთან დელეგაციისა დატოვეს დემონსტრაციულად დარბაზი მათ. ეხლა ეს დღეს ადვილი წარმოსადგენია, მაგრამ ეს არის 60-60-იანი წლები. მოგეხსენებათ, რომ აბა დიდი ლაპარაკი გამოიწვია თვითონ სამღვდელოებაში, მაგრამ საბჭოთა კავშირისთვის მაშინ ეს ხობა გახდათ სკანდალი იყო ესა. და მაშინ თითქოს აი ერთ-ორი წლის მანძილზე არაფერი, მაგრამ როდესაც 1972 წელს გარდაიცვალა ეფრემ მეორე ზაფხულში 72 წლისა და დადგა საკითხი კათოლიკოს პატრიარქის არჩევისა, მაშინ ერთმა თითქმის ყველას მიერ დასახელებული იქნა ილია შიოლაშვილი 39 წლისა გახდათ მაშინ იგი და ესე იგი შეუდგა მის საკანდიდატურის წამოყენებას. აქ საინტერესო დეტალი გახლავთ ის რომ ილია შიოლაშვილი უნდა შეთანხმებულიყო მისი კანდიდატურა სახელმწიფოს მეთაურთან და ეს შეთანხმება კი არ ხდება, ეს საქმის კურსში დგება სახელმწიფოს მეთაური და მე მქონდა პასუხისმგებლობა რომ მაშინ იმდროინდელი მთავრობის თავმჯდომარის მოადგილეს ქალბატონ ვიქტორია სირაძეს ეთხოვა ჩემთვის და დაევალებინა რომ იქნებ შეგვეთანხმებინეს იმდროინდელ პირველ პირთან ქვეყნის და მოგვიხდა ეს ამბავი მართლაც როცა ჩვენ წარუდგინეთ ანკეტა ილია შიოლაშვილისა კარგა ხნის მანძილზე უყურა მან სურას და ბოლოს ერთი რამ წართქვა რა ლამაზი კაცია ეს საკმარისი იყო იმისთვის რომ ეს იყო თანხმობა ფაქტობრივად სახელმწიფო მზად იყო ამისთვის მაგრამ მოხდა საოცარი რამ ირეკება მოსკოვიდან ზარი ეს გახდათ
რუსეთი საბჭოთა კავშირის მინისტრთა საბჭოს რელიგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელის არის, რომელმაც თქვა, რომ ილია შიოდაშვილის არჩევა არ შეიძლება ამჯერად. რატომ? იმიტომ რომ აი როდესის კრების დროს მან ასეთი საქციელი ჩაიდენა და ჯიუტად იქნა მონათლული მისი საქმიანობა და მართლაც მოხდა ისე რომ რამოდენიმე წლით გადაიდო ილია შიოდაშვილის პატრიარქად არჩევა. ხოთ. მე თქვენ რადგანაც ახსენეთ, მინდა მოვიგონო რომ სწორედ ამ წრეში ვიყავი ეფრემ მეორეს ქადაგებებს პირადად უსმენდი, მის წირვებს ეცრებოდი და ჩვენო უწმიდესო პატრიარქმა ეფრემ მეორემ მითხრა ჯვარზე მთხოვისას მტკიცედ დეგ და ეს იყო ჩემთვის გასაოცარი მაშინ გამხნევება. ასევე უსმენდი დავით მეხუთის ქადაგებებს და უწმიდესი პატრიარქოს თქვენ ბრძანეთ იყო მართლაც ულამაზესი და უბრძენესი როგორც დღეს არის. და ჩვენ ყველანი ხედავდით მის მოღვაწეობას თქვენ ბრძანეთ რომ აი წინააღმდეგობა ექნებოდა საქართველოს ეკლესიის დელეგაციას ყველგან წინააღმდეგობა, იმიტომ როგორც თქვენ აღნიშნეთ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია აღიარა იმჟამად მხოლოდ რუსეთმა და ბულგარეთმა და ასევე რამდენიმე სლავურმა ქვეყანამ, მაგრამ არ აღიარა მსოფლიო ეკლესიების ერთმა დიდმა ნაწილმა. ამიტომაც როცა ტარდებოდა ასეთი შეხვედრები, კონფერენციები და პირადად მეც ასეთი ჩვენ შეგვექნა საქართველოს ეკლესიის დელეგაციას, რომელიც შამბერში იყო რაღაც შეხვედრა ჟენევასთან ახლოს არის მსოფლიო საპატრიარქოს ერთ-ერთი დიდი ცენტრი, აქაც ზუსტად ასეთი იმიტომ რომ დიპტიხის მიხედვით არის ეპისკოპოსების იქ დგომა, სხდომა, თუ როგორც არის ყველა წესი, გინდა სიტყვის თქმა, დიპტიხის ან თანამდებობის შესაბამისად და იქ ჩვენ გვაყენებდნენ არა თუ ავტოკეფალური ეკლესიების რიგში, არამედ ავტონომიური ეკლესიების რიგში. წარმოიდგინეთ ახლა საქართველოს დელეგაცია, რომელიც რა თქმა უნდა ამაყია იმით, რომ ასეთი დიდი ეკლესიის წარსული აქვს, მას რომ დაეყენონ არა ავტოკეფალური, არამედ ავტონომიური ეკლესიების რიგში. ეს იყო ძალზე დიდი უხერხულება და ჩვენ უწმიდესი პატრიარქი მუდამ იხსოვდა ამისთვის და ერთხელ სწორედ გვახსოვს, რომ შამბეზიდან ჩვენ გამოყვა მაშინ იქაური ჟენევის მეტროპოლიტი და დამასკინოსი ერქვა სახელად და საქართველოში ჩამოვიდა, ჩაუბრძანდა და უწმიდესთან ქონდა საუბრები და ასეთი საუბრები იყო ძალზე ბევრი და მაშინ უწმიდესმა გადაწყვიტა და სინოდის სახელით მე მაშინ უკვე სინოდის წევრი ვიყავი. უკვე 1991 წლიდან სინოდის წევრი ვარ და ახლა დღეს ჩვენ წმინდა სინოდში ვარ ქიროტონევით უხუცესი, ანუ ჩემს შემდეგ არის ნაკურთხი ყველა ვინც კი არის დღეს ჩვენ წმინდა სინოდში ეპისკოპოსი თუ მიტროპოლიტი მთავარი ეპისკოპოსი, ჩემს შემდგომ არის ნაკურთხი. ასე რომ ეს ყველა მომენტი მე კარგად მახსოვს. როგორ იღწოდა უწმიდესი სინოდი, ესე იგი გავალდებულებდა ჩვენ სინოდის წევრებს, რომ აი ეს საკითხი აუცილებლად შეგვესწავლა დაგვემუშავებინა თემები, რა თქმა უნდა ინტელიგენცია მოიკრიბა გარშემო ამ შესახებ იტყვის ბატონი როინი, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენს საეკლესიო კუთხით კიდე ამ ისტორიის განხილვა სულ სხვა არის. ზოგჯერ ხდება ისეთნაირად, რომ საეკლესიო ისტორია არ ეთანადება იმ საერო ისტორიას, ეს სხვადასხვა ისტორია არის, ერის ისტორია მაინც სხვა არის, სახელმწიფოს ისტორია სხვა არის, ხოლო ეკლესიის ისტორია განსხვავდება და აქვს თავისი სპეციფიკა და ეს მხარი აი ამ სწორედ ამ კუთხით ჩვენ მიგვეხვედა და პირადად მე მაგალითად დამავალა მესმა უწმიდესობამ, რომ მემუშავა დიპტიხის საკითხს. ეს დიპტიხის საკითხი არის ერთ-ერთი ურთულესი საკითხი, როგორც მოგახსენეთ და იყო გადაუჭრელი და დღესაც გადაუჭრელია ფაქტურად. უნდა გადაეწყვიტა ეს მსოფლიო საეკლესიო კრებას, ჰქონდა შეტანილი დღის წესრიგში, ეს ჯერ კიდევ ამბობ მე 30-32 წლის წინ მდგომარეობას და მრავალ ეკლესიას უკვე დამუშავებული ჰქონდა დიპტიხის თემა, ეს თემები ჩვენ მოვაგროვეთ და თვითონ უწმიდესი პატრიარქი იყო ძალზე მონდომებული და უშუალოდ პირადად ის იღებდა ამ თემებს, პირადად მემაძლევდა ასევე ნაშრომებს, რომლის შესახებაც ჩვენ ალბათ შემდგომ ვისაუბრებთ. 1977 წლის 25 დეკემბერს, როგორც ცნობილია საყოველთაოდ, მოხდა აღსაყდრება ილია შიოდაშვილისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მაღალ ტახტზე.
აქ უკვე ბრძანეს მისმა მეუფემა ბრძანა რომ ესე იგი საქართველოს ზოგიერთმა ქვეყანამ მართლაც ცნო, მაგრამ ეს მართლაც პოლონეთმა ცნო იგი ავტონომიურად. ეს დეტალი გახლავთ საინტერესო, იმიტომ რომ ავტონომიასა და ავტოკეფალიას შორის განსხვავება არის თავისი სიფართოების მიხედვით. ავტოკეფალური ეკლესია მრავალმხრივ უფრო ფართო გაგებით არის და უბრალოდ დელეგაციების როცა მიდის ავტოკეფალური ეკლესიიდან რაოდენობით უფრო მეტია ვიდრე ავტონომიური ეკლესიიდან და აი ასე ქონდა საქართველოსაც. და ბუნებრივი არის ახლა როდესაც 1967 წლის 25 დეკემბერს ამ უაღრესად საინტერესო დროს მე გახდით მონაწილე ჩემს ოჯახთან ერთად ამ სვეტიცხოვლის ტაძარში ამ დიდი ზეიმისა, როდესაც სოფლიოს მრავალი საპატრიარქოს წარმომადგენლები, მათ შორის რუსეთის პატრიარქი უწმიდესი პიმენი ესწრებოდა, როდესაც სომეხთა სრულიად ყოველთა სომეხთა პატრიარქი ვასილ პირველი ესწრებოდა და ასე შემდეგ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები იქ მოხდა საზეიმოდ აღსავსება ილია მეორისა. საგანგებოდ სხვადასხვა პატრიარქი ხაზს უსვამს ამას და მე საგანგებოდ მაქვს შენახული და ვინახავ იმ საშვებებს, რომელიც ჩვენ მივიღეთ. საინტერესოა, რომ საშვებით ხდებოდა ეკლესიაში შეშვება, მაგრამ ასევე იცით ეს გარკვეულად თითქოს და გაფილტრა იყო საზოგადოების საჭირო და ამიტომ იყო, მაგრამ ამის გარდა ძალიან დიდი რაოდენობის ხალხი ესწრებოდა ამას და აი ამ ტალღასაც ერიდებოდნენ როგორც ჩანს და ასე მოხდა ეს აღსავსება საოცარი ზეიმური წესით და მართლაც იმავე დღეს იყო მიღება. მიღებაზე მოხდა ბევრი საინტერესო რამ, მაგრამ ერთი იყო ძალიან საინტერესო გამოსვლა სომეხთა კათოლიკოსის ვასილ პირველისა, რომელმაც პირდაპირ უთხრა ჩვენს კათოლიკოსს, რომ უკვე ილია მეორეს კათოლიკოსს აქაც მინდა ერთი გითხრათ. ილია მეორე გახლავთ იმიტომ, რომ ჩვენ კათოლიკოს პატრიარქის სხვა ილია არ ყოლია, მაგრამ მეოთხე საუკუნის ბოლო ათწლეულში იყო მეფე თრდატის დროს ქართლის მღვდელმთავარი გახდათ ელია, იგივე ილია. უწმინდესმა და როგორც ჩანს სინოდმა მაშინ ჩათვალეს, რომ ის უნდა იყოს ილია პირველად აღიარებული, ხოლო ილია მეორედ 16 საუკუნის შემდეგ ფშიოლაშვილი იქნა აღიარებული. და ძალიან აი ამის შემდეგ იწყება უზარმაზარი მუშაობა სწორედ ავტოკეფალიისათვის პირველ რიგში. ჩემთვის მახსოვს ცნობილია და გვიხდებოდა ურთიერთობა სოფლიო პატრიარქები მაშინდელი პატრიარქი მელიტონი ჩაუგზავნა პირველად აქ. მასთან იყო შეხვედრები და დასაბუთება იმისა, რომ საქართველოს არის უძველესი ავტოკეფალური ეკლესია აქ საქართველოს და ამიტომ დღესაც აუცილებელია მისი აღდგენა, მაგრამ მოხდა იმდაგვარად, რომ აი ეს ბრძოლა აი ავტოკეფალ დიდხანს გაგრძელდა ძალიან და ბოლოს მხოლოდ 1990 წლის გაზაფხულზე შესაძლებელი გახდა მისი საბოლოოდ აღიარება მსოფლიოს საპატრიარქოს მიერ და საინტერესო აღიარება მოხდა როგორ რომ საქართველოს არის მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია მე-5 საუკუნიდან საკათოლიკოსო, მე-11 საუკუნიდან კი საპატრიარქო. ესე იგი ეს უკვე საერთაშორისო მასშტაბით ძალიან დიდ გამარჯვებას ნიშნავდა, რაშიც უზარმაზარი წვლილი მიუძღვის მის უწმინდესობას ილია მეორეს. ამ საბუთების მოძიება იყო ძალზე რთული და ძალზე ძნელი. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, საბუთების მოძიებამდე საჭირო იყო ეკლესია იყო ფაქტურად განადგურებული ათეისტურ ეპოქაში იცის ჩვენო მსმენელმა როგორც სასტიკი დევნა იყო ჩვენი სამღვდელოებისა, ბევრი დაეხრიტა, ბევრი გადასახლებული იქნა, მათ შორის ეფრემ მეორეც გადასახლებიდან ჩამობრძანდა და შემდგომ მარჩეს პატრიარქად და ასეთი ნივთიერად უღონო თლიანად იყო ეკლესია. ეპარქიები არ არსებობდა ფაქტურად, რომ რამდენიმე იყო, ისინი ვინც იყო მღვდელმთავარი ძირითადად თბილისში იყვნენ, იმიტომ რომ აქ ჰქონდათ მათ მიმაგრებული ტაძრები, სადაც ისინი ფაქტურად ეპარქიებს არჩენდნენ აი თბილისიდან, იმიტომ რომ ეპარქიებში არ არსებობდა. მაგალითად, როცა მიხდებოდა წასვლა, უკვე როცა ეპისკოპოსი ვიყავი, საქართველოს დელეგაცია როცა მიდიოდა, მე ერთ-ერთი წევრი ვიყავი, მახსოვს, მაგალითად ათონის მთაზე ვიყავით და კიდე სხვა აქედა საგანგებოდ გეუბნებოდნენ, მაგალითად ჩვენ ერთადერთი მოქმედი ეკლესია ჰქონდა ახალციხეში, სამცხე-ჯავახეთის ეპარქიაში იყო ერთადერთი მოქმედი ეკლესია, ისიც ახალციხის რაბათში, ისიც ახალი გახსნილი.
და აქედან გვეუბნებოდა რომ თქვენ არ თქვათ რომ გაქვთ ერთი ეკლესია, იმიტომ რომ თქვათ იქ ერთი მიტროპოლიტი მე შემხვდა და შემეკითხა რამდენი ეკლესია გაქვს, რამდენია თქვენი მრევლი და აქ როგორც ვამბობდი ჩვენი მრევლია მთელი ქართველი ერი და მაინც მე შევეკითხე თქვენ რამდენი მღვდელი ხავთ? იმან მითხრა მე მყავს 500 მღვდელი, ანუ ერთ მიტროპოლიტს ემორჩილებოდა 500 მღვდელი და ესეთი მიტროპოლიტი იქ იყო, რა თქმა უნდა, თქვათ ეს იყო რუმინეთის ეკლესიის მიტროპოლიტი უამრავი, ასე რომ ფაქტობრივად არც ეკლესიები იყო, არც ეპარქიები, ეს ყველაფერს როგორი კოლოსალური შრომა ჭირდებოდა, ეს ყველაფერი ხდებოდა ჩემ თვალწინ და თქვენ ყველას თვალწინ და ჭეშმარიტად უფალმა ღმერთმა მოგვანიჭა უდიდესი პატრიარქი. ახლა არ შეეხება საეკლესიო საბუთების მოგროვებას, ავტოკეფალისთვის ბრძოლა. აი მე თვითონ ვარ მოწმე იმისა, რომ თქვათ ერთი თუნდაც უბრალო რაღაც ცნობა, რომ რაიმე ეს მოსაპოვებული იყო, გაფანტული იყო, ზოგი იყო არქივში, ზოგი საერთოდ დაკარგული იყო, ზოგი სადღაც ვიღაც მეცნიერს ჰქონდა. ყველაფერი ამ ცნობების მე თქვათ ერთი მეცნიერი ამბობდა რომ ჩვენ ეკლესია ავტოკეფალურია მე-5 საუკუნიდან, მეორე ამბობს არა მე-11-დან, მე სხვაები ამბობდნენ რომ არა მე-18 საუკუნიდან და რუსეთის სინოდში ამბობდნენ ჯერ კიდე მე-20 საუკუნის დასაწყისში რომ არა ქართული ეკლესიის ავტოკეფალია იყო ცვალებადი, მერყევი მუდამ კარგავდა, შემდგომ აღიდგენდა და ასე შემდგომ. ყველაფერს ამას ჭირდებოდა თავმოყრა სისტემატიზაცია. აი მე ეხლა ვახსენე რომ თვითონ უწმინდესი პატრიარქი მაგალითად მე დამავალა პირადად, ახლა ყველას დაავალა, მაგრამ მერაც დამავალა, მე იმას შესახებ ვისაუბრებ, რომ ამ ავტოკეფალიის თემაზე მე მუშავა, დიპტიხის თემა მევაწოდე პატრიარქს, ავტოკეფალიის თემაზე მუშავა და მან პირადად მე გადმომცა გეორგიკების ტომები მოვითხოვე, გეორგიკების ტომები უკვე იყო იშვიათობა, გეორგიკების ტომები ასევე ძველი მეუფე ერთი წუთი მსმენელია შემოსული და გთხოვენ რომ მოусვინოთ. გამარჯობა. მოგესალმებით. პირველ რიგში მეც გილოცავ და ვიზიარებ პატრიარქის ამ დღესასწაულს. იცოცხლეთ. მე ძალიან კარგად ვიცნობთ ბატონო თქვენ შრომებს, მაგრამ არ მახსოვს კარგად, აი რა ადგილი ეჭირა საქართველოს მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიებში და დღეს ვიცი რომ გონი მე-6-ია, ხო? კი, მე თან არ შეგიძლია. კი, მოგახსენებთ ამ შესახებ. ესე იგი, ასეთი მდგომარეობა არის, რომ ფერარა ფლორენციის კრებამდე მე-14 საუკუნემდე აი ამ კრებაზე მაგალითად მართალი ეს არ იყო მართლმადიდებელი კრება, არამედ ცდილობდნენ თითქოს რომ გაერთიანებინათ მსოფლიო ეკლესია, მაგრამ იქ დაცული იყო დიპტიხი. ძალზე კარგად იყო დაცული. ამ დროს ჯერ კიდევ არსებობდა საქართველოს ერთიანი სამეფო, ერთიანი სახელმწიფო და ამ დროს ასე დასვეს, რომ ესე იგი ჯერ იყო კონსტანტინოპოლის პატრიარქი, შემდგომ ალექსანდრიის პატრიარქი, ანტიოქიის პატრიარქი, იერუსალიმის პატრიარქი და მერე ეწერა იქ წერია პირდაპირ ესაბუთი მოღწეულია ლათინურ ენაზე არსებობს, რომ საქართველოს მეფის წარმომადგენელი მიტროპოლიტი. ანუ ჩვენ დავგვსვეს მე-5 ადგილზე. მაგრამ შემდგომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ასეთი რაიმე იყო, საქართველოს სახელმწიფო დაიშალა სწორედ ამ დროს წარმოიშთა უზარმაზარი რუსეთის იმპერია, ძალზე ძლიერი სახელმწიფო. ამ დროს მოხდა ისეთნაირად, რომ ყველა ეს საპატრიარქო აღმოჩნდა მუსულმანების ხელში, კონსტანტინოპოლს უკვე სტამბული ეწოდა, მოგეხსენებათ, იყო უკვე ესე იგი დედაქალაქი ოსმალეთის იმპერიის, ანტიოქია ოსმალებში იყო, ალექსანდრია ესე იგი ასე ვთქვათ მუსულმანურ ქვეყანაში იყო, ანუ ყველას ძალზე გაუჭირდა, ყველას ძლიერ გაუჭირდა და ყველა ისინი დახმარებას თხოვდნენ, ანუ საქართველოს დაიშალა ამ დროს სწორედ. და ისინი უკვე მე-16 მე-17 საუკუნეებში თხოვდნენ დახმარებას რუსეთის იმპერიას და რუსეთის ეკლესია მაშინ თქვა ასეთი რაღაცა და პირდაპირ იყიდა ადგილი, რომ აი ესე იგი იერუსალიმის პატრიარქის შემდგომ რო იყოს განსაზღვრული ჩემი ადგილი. ანუ მას მიანიჭეს ნამდვილად მე-5 ადგილი, ეს არსებობს ამ ესე იგი პატრიარქების გამოცემული სიგელები და რუსეთს ჰქონდა ეს ადგილი. ანუ ჩვენმა ეკლესიამ ცნო თუ არა, საქმესა რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი საეკლესიო სიგელ გუჯარები, სადაც მართლაც მე-6 ადგილზე არის მოხსენებული ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი. აი თქვათ არის მე-13 საუკუნის ასეთი, რომელშიც სადაც ასე არის ათვლილი. პირველად იქ არის უკვე ჯერ კიდე ასე ვთქვათ ერთიანი მსოფლიო ეკლესიის გავლენა არსებობდა
და ერთი ამ სოფლიო ეკლესიაში ჯერ იდგა რომის პაპის ხსენება, მე კონსტანტინოპოლის პატრიარქისა და ამ სიის ჩვენ თუ მივყვებით, მე-6 ადგილზე იერუსალიმი იქნება მე-5-ზე და საქართველო იქნება მე-6 ადგილზე. ანუ ჩვენთვის ტრადიციული იყო მე-6 ადგილი. ჩვენი პატრიარქებიც ამბობდნენ სიგელებში ამბობს, რომ მე მე-6 პატრიარქიული ჩემი ჯვრით ვლოცავ საქართველოს და ასე შემდგომ. ასე რომ მე-6 ადგილი ჩვენთვის იყო ესე იგი ბუნებრივი და ესე იგი მე-6 ადგილზე როცა ჩვენ აღმოვჩნდით აი ამ სიაში ეს მაგალითად მისაღები იყო თქვა ანტონ მეორე კათალიკოსისათვის, ანტონ პირველი კათალიკოსისთვის ასევე და მოქცეული ანტონ პირველი კათალიკოსის საბუთები, სადაც ის მართავს იმპერატრიცა ელიზავეტას, რომ ის ამბობს, რომ აი მე ვდგევარ ესე იგი მე-6 ადგილზე. ასე რომ ეს მე-6 ადგილი ჩვენთვის შესაძლებელი იყო, მაგრამ ჩვენში არის ესე იგი მოსაზრება იმისა, რომ არა ჩვენ უნდა ვიყოთ მე-5 ადგილზე. ესეც რა თქმა უნდა ძალზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნამდვილად იერუსალიმის შემდგომ გვაქვს რადგან რომ ეს პაპის ხსენება გავიდა აი ამ მოსახსენებლიდან, მაგრამ საქმე ის არის, რომ ახლა კონსტანტინოპოლს მიაჩნია სულ სხვა გვარად. როგორც ჩვენ ვფიქრობთ, ჩვენ ასე ვფიქრობთ, ასე მიგვაჩნია, მაგრამ კონსტანტინოპოლს აქვს თავისი კრიტერიუმი. კონსტანტინოპოლი და ეს კი მსოფლიოს დიდი საპატრიარქები ამბობენ, რომ აი ჩვენ ვისაც ახლა მივარინჭეთ მე-19 მე-20 საუკუნეებში, ანუ ვისი ავტოკეფალიას ვცანით, აი ამ ეს რიგი უნდა დავიცვათ. ანუ კონსტანტინოპოლი ამბობს, რომ მე ესე იგი ვცანი სერბეთის ეკლესიის ავტოკეფალია, ვიდრე ახლა 90 წელს როცა ჩვენ ეკლესიის ანუ აღიარა ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალია, იქამდე მან ცნო სერბეთის ეკლესიის ესე ავტოკეფალია, იქამდე ცნო მან რუმინეთის ეკლესიის ავტოკეფალია, იქამდე ცნო მან ბულგარეთის ეკლესიის ავტოკეფალია და ამბობს, რომ არა თქვენ უნდა იყოთ მე-9 ადგილზე. ანუ ჩვენ გვინდა რომ ან მე-5 ან მე-6 ადგილი, რუსეთი ჩვენ გვაღიარებს მე-6 ადგილზე, ბულგარეთი გვაღიარებს ასევე მე-6 ადგილზე, სლავური ქვეყნები გვაღიარებენ მე-6 ადგილზე, მაგრამ ასე ვთქვათ, ბერძნულენოვანი საპატრიარქოები ამბობენ, რომ თქვენ უნდა იყოთ მე-9 ადგილზე. ასე რომ ეს არის სადავო საკითხი, ეს საკითხი უნდა განეხილა მსოფლიო საეკლესიო კრებას, რომელიც ფაქტობრივად ვერ შედგა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღის წესრიგში იყო დიპტიხის თემა და ჩვენ მომზადებული ჰქონდა თემები, ეს ითარგმნა მაგალითად ეს ჩემი მომზადებული თემა ბერძნულ ენაზე, ეს იქნა გაგზავნა თვითონ სუნდესო პატრიარქმა, მაგრამ მოხდა ისეთნაირად, რომ ეს თემა ჯერ კიდე ასე ვთქვათ ღია არის და სადავოა. ახლა რაც შეეხება ამ წიგნებს, არის ჩემი ვებ გვერდი, ეს არის მეუფე ანანია წერტილი.info და თქვენ იქ შეგიძლიათ ნახოთ ეს წიგნები, ძალზე მრავალი წიგნი არის იქ. მადლობთ. თქვენ რომ მეუფევა იქნებ ზოგიერთ სხვა საკითხებს გადავიდეთ ახლა ავტოკეფალიიდან. მოგეხსენებათ პატრონებო, რომ პატრიარქი მრავალმხრივია თავისი შემოღვაწეობით, შემოქმედებით. უპირველესად რაც მოხდა მისი აღსაყდრების შემდეგ, ეს არის ერის შემობრუნება ეკლესიისაკენ. მან გზა მონახა ადამიანის გუნებისკენ. ესენი არიან ფართო საზოგადოება, ჩვენი მეცნიერები, ხელოვნების მუშაკები, შრომელები, რიგითი შრომელები, ახალგაზრდობა ფაქტობრივად ჩაება ყველაფერი. მე ერთ რამეს განსაკუთრებით მინდა მივაქციო, მის განსაკუთრებულ ყურადღებას მეცნიერების განვითარებისადმი. თავის დროზე უწმიდესი კალისტრატე ცინცაძე ხუთშაბათობით კრებდა მეცნიერებს და პრობლემურ საკითხებს განიხილავდნენ ისინი აი ასეთ შეკრებებზე პატრიარქთან. ყოველ კვირის ხუთშაბათს იკრებდა. აი უწმიდესმა აღადგინა ეს ტრადიცია და დაიწყო პირველად ასეთი. ხო, მე არ შემიძლია რომ არ მოვიგონო მისი განსაკუთრებული დამოკიდებულება უნივერსიტეტისადმი. ყოველ პირველ სექტემბერს მომზადებოდა მისი უწმიდესობა და ახალგაზრდებს ულოცავდა. შემთხვევითი არ იყო, რომ აი სწორედ ახალგაზრდების, სტუდენტების მოთხოვნით, პროფესორ-მასწავლებლების მოთხოვნით მისი უწმიდესობა არჩეული იქნა უნივერსიტეტის საპატიო დოქტორად. რამდენიმე წლის შემდეგ იგი მეცნიერებათა აკადემიის საპატიო წევრადაც იქნა, საპატიო აკადემიკოსად არჩეული. ის სავსებით, როგორც მოქალაქე, მეცნიერი, მოღვაწე, დიდი მოღვაწე, იმსახურებს ყოველივე ამას. თანაც რა მინდა გითხრათ, რომ ესე იგი მეცნიერთა ყოფაზე ცხოვრობ, ზრუნავს იგი იცით ჩვენ გვაქვს ჩვენ ხელთ გვაქვს უწმიდესის ლოცვა მაშინ ჯერ კიდე შემოქმედილი ეპისკოპოსი იყო ეს ეგრეთ წოდებული მოსეს მთაზე სადაც მან 4000 საფეხური საკმაოდ მაღალი საფეხური ძიმე ამიჩი ძალიან ხორშაკ სიცხეში აიარა და ილოცა და ეს მოსეს მთა ეს არის ადგილი სადაც მოსე მიიღო 10 მცნება უფლისაგან ორ
ფიქალზე და აი ამ ადგილას ილოცამა და ეს არის საოცარი ქართული მჭერმეტყველების ნიმუში გახლავთ ეს, მაგრამ იქ არის გამოყოფილი, რომ მეცნიერების კულტურის გაუნათდეს ქონება მეცნიერებს და კულტურის მუშაკებს, რომ მომავალს კიდევ უფრო მეტი სიკეთე და მეტი საქმეები აკეთონ მომავალში. ასე რომ არ შეიძლება ამის გამოყოფა და ესე იგი პიროვნულად უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის რაღაც განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოებული პიროვნება. უწმიდესი გახლავთ, იცით, საქართველოს მაჯაზე ედო ყოველთვის ხელი მას და ყოველთვის მის გვერდით იყო საქართველოს გვერდით. მოიგონეთ 1989 წლის 9 აპრილი. ეს იყო პატრიარქის ლოცვა და მოთხოვნა, მაშინ ეს იყო ერთადერთი სწორი და სამწუხაროდ ერმა არ გაუგო მას და ამით დავისაჯეთ ჩვენ ამისთვის. მე პირადად გახდით მონაწილე 1991 წლის დეკემბერში ორი დაპირისპირებული მხარის შეხვედრებისას. მე პატრიარქის გვერდით ვიყავი, მისი მიწვევით გახდით იქ და იცით, ეს იყო დიდი ბრძოლა იმისათვის, რომ ეს ერთმანეთს დაპირისპირებული ადამიანების შეერიგებინა, მას გამოენახა რაღაც საშუალო მათში. ეს დიდი მცდელობა, არა მისი, ესე იგი უმოწყარის არ ჩაუვლია ტყუილად ამას. ეს ყველაფერი სასიკეთოდ მოქმედებს და სადღაც. ეხლა პიროვნულად კიდევ მე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი კაცი, რომელიც გახლავთ ბრწყინვალე კომპოზიტორი, მისი ნაწარმოებები სრულდება როგორც ჩვენში, ისე საზღვარგარეთაც. ერთ დეტალს კიდევ მოგიყვებით, მე მქონდა პატივი, რომ უწმიდესის დელეგაციაში მყოფილიყავი მოსკოვში, ეს იყო რამდენიმე წლის წინ, როდესაც მართლმადიდებლური ეკლესიის მე-13 ტომი გამოვიდა, ის საქართველოს ეზღულებოდა და მიგვიწვიეს მაშინ იქ ჩვენ და დიდი ლიტურგია ჩატარდა ქრისტე მაცხოვრის ტაძარში და ახლობით 4-5 კაცი ესწრებოდა მას და ამ დროს შესრულდა სიმღერა ისა გალობა კირიე ელეისონ. მე უყურებდი პირადად იქ რუსეთის პატრიარქს ალექსი მეორე ბრძანდებოდა ის და იმან იხმოს სასწრაფოდ თავისი რეგენტი და სხვა გაიგეთ მისი არის ეს ნაწარმოები. როდესაც რეგენტმა მოახსენა, რომ ეს ავტორი გახლავთ ილია მეორე აღფრთოვა და ალექსი საგანგებოდ შემდეგ მიღებაზე აღნიშნა ამის შესახებ. ასევე შეიძლება მისი როგორც ფერმწე და რამდენიმე მისი საოპერო ნაწარმოები სრულდება საფრანგეთში, იტალიაში და სხვა დიდი წარმატებით სრულდება. ასევე შეიძლება მისი როგორც ფერმწერის, მხატვრის შესახებ საუბარი. ის გახლავთ არაუბრალო ხატმწერი, არამედ სერიოზული ფერმწერი. აი ეს წმინდა სამების ტაძარში, წმინდა სამების ფრესკა, რამდენიმე სხვა ტაძარიც მისი, ასე ვთქვათ, მოხატულია და ეს ამშვენებს მას. ასე რომ ეს ყველაფერი მას დიდებას და პატივს ხმატებს და მომავალი თაობის აღზრდა ერთხელ არის ჩვენი უწმინდესი პატრიარქის მოღვაწეობის ერთ-ერთი უმთავრესი საგანი, მუდამ ამასთვის ზრუნავს. აი ესეთი რამე თქვენ მოგახსენებათ, მოხდა, რომ ჩვენ ეკლესიები ისევ მდგომარეობაშია ფაქტიურად, როგორც იყო ათეისტების დროს, იმიტომ რომ თქვათ მთის სოფლებში სამღვდელოებას მანდამაც შემოსავალიც არ აქვს, ძალზე უჭირთ, ძალზე ღარიბია, საერთოდ ჩვენ სამღვდელოებას ხელფასი არ აქვს და არის მოწყალებაზე დამოკიდებული. და ასეთი მძიმე რეგიონებში მძიმე მდგომარეობა ეკლესია ძალზე მძიმე მდგომარეობაშია. მიუხედავად ამისა, ის თანხა, რომელიც სახელმწიფომ გამოყო ეკლესიის კომპენსაციისათვის, აი რაც დანაკარგი ჰქონდა, უწმინდესმა და წმინდა სინოდმა გადაწყვიტა, უწმინდესმა რა თქმა უნდა პირველ რიგში გადაწყვიტა, რომ ეს მოხმარებოდა ახალგაზრდობის აღზრდის საქმეს, განათლების სფეროს. აი ეს 25 მილიონი ფაქტიურად და რეალურად ესე იგი ხმარდება, შეიქმნა უამრავი უნივერსიტეტი, უამრავი დაწესებულება, უამრავი გიმნაზია, უამრავი საკვირაო სკოლა და იქ ჭირდებათ ბავშვები საავადმყოფოები და ასე დაწესებულებები, სადაც ეს თანხები ნაწილდება და რა თქმა უნდა ეს საკმარისიც არ არის. ასე რომ ჩვენ თვითონ ჩვენი თვალით ხედავთ, მაგალითად სასულიერო აკადემიის დაარსება იყო ერთ-ერთი უდიდესი მოვლენა მისი უწმინდესობის პატრიარქობის ეპოქაში. ჩვენ მაშინ ხედავდით ყოველი ამას, რომ იყო ეს საზრუნავი, საგანგებოდ მან იხმო ჩამოიყვანა მახსოვს გახსნის დღეს მეუფე გრიგოლი ალავერდელი იყო ასეთი მეუფე სერცვაძე, გრიგოლ სერცვაძე შესანიშნავი მიტროპოლიტი, რომელმაც მიტრა დაადგა ჩვენს უწმინდეს პატრიარქის კანონიზაციის დროს, ალზე უყვარდა, საგანგებოდ ის იხმო, მესულებით ახალგაზრდა ეპისკოპოსი იყავი, ასე იყო მეუფე დავითი ჭკადუაც, ეს იყო ცხმაფხაზეთის
ცხუმა მიტროპოლიტი და როგორი სიხარული იყო პატრიარქისა და მართლაც გაამართლა სასულიერო აკადემია, მოგცა შესანიშნავი შედეგი, შესანიშნავი ნაყოფი. ასე თქვენ მოგეხსენებათ, რომ სასულიერო განათლება მე-19 საუკუნეში იყო რუსულ ენაზე. ანუ ჩვენი წინაპრები, ჩვენი სასულიერო პირები, იძულებულები იყვნენ რუსულად ესწავლათ, იმიტომ რომ ქართულ ენაზე აკრძალული იყო სწავლა და არ არსებობდა ქართული სკოლები. და ამიტომაც ეს თეოლოგიური საგნები, თეოლოგიური წიგნები, ასე ვთქვათ, რაც ჭირდება სასულიერო აკადემიას, სასულიერო სემინარიას, უამრავი საგანი არის, უამრავი. იყო ზირთად რუსულ ენაზე, ასე რომ საჭირო იყო საზოგადოების შექმნა და მე მაგალითად ბედნიერია რომ მან მე დამავალა, მაქვს ასეთი ბედნიერია, იმიტომ რომ დიდი ხანია უკვე ფაქტურად 38 წელია ეპისკოპოსი ვარ, იქამდე ღვთელი ვიყავი, მე მიხდებოდა და რომ ეს მომზადებინა წიგნი საქართველოს ეკლესიის ისტორიისა, რომელიც უნდა ყოფილიყო შესული აკადემიაში და სემინარიაში და დღემდე ეს წიგნი იქ არის. მე მივცემ ჩემ თავისუფლებას, როგორც კოლეგა ისი მეუფებისა, რომ ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი წიგნი, რამდენიმე წიგნია საქართველოს ისტორიის, ეკლესიის ისტორიის თაობაზე, რომლის ავტორის მეუფე ანანია ბრძანდება და ეს არის უსმდესის პირადი ღვაწლით არის შექმნილი, იმიტომ რომ მან მე ისეთი ამ შემთხვევაში მე მინდა თქვენი ღვაწლიც გამოვყო, იმიტომ რომ ეს დიდი საქმე გაქვთ აკეთებული და ისედაც მადლობას მოგახსენებთ. დიდი მადლობა. ეს უსმდესის მართლაც ესეთი აი როგორც აი ამბობ როგორც აი კარგად დაწახნაგებული ალმასი აქვს მრავალი წახნაგი და საოცარია ჩვენი უსმდესის პატრიარქის მადლი, ძალა, დიდება და ეს არის ეპოქა, რომელიც შექმნა ჩვენო პატრიარქმა. და ალბათ მომავალი თაობები იტყვიან თუ აი ჩვენ ცხოვრობდით მართლაც უსმდესის პატრიარქის ეპოქაში და აი ამ აქედან მოვდივართ. ახლა რაც მას ყველაზე მეტად აწუხებს დღესდღეობით. არ ვიცი ჩვენ რამდენი გვაქვს დრო, მაინც მინდა რომ თქვა ამის შესახებ. ეს არის ჩვენი ერის, ჩვენი ქვეყნის დემოგრაფიული მდგომარეობა. ეს ყველაზე მეტად აწუხებს ჩვენ პატრიარქს. ესე იგი მაშინ ჯერ კიდე როცა ამის შესახებ ნათქვამიც არ იყო, დღეს უკვე ოფიციალურად ითქვა, რომ ესე იგი სიკვდილიანობა უფრო აჭარბებს შობადობას, ანუ უფრო მეტი ადამიანი კვდება საქართველოში, ვიდრე იბადება. ეს არის წარმოუდგენელი ტრაგედია. ანუ საქართველოს მასახლეობა მცირდება, ქართული ერის რაოდენობა მცირდება. ეს არის რეალობა, ტრაგედია. მაშინ როცა ჩვენს გარშემო ყველა ერი იზრდება და მრავლდება ყველა ერი, რა თქმა უნდა ეს ბალანსი ირღვევა, რომელიც იყო მუდმივ საქართველოში, რომ დომინანტი, რა თქმა უნდა, საქართველოში არის ქართველი, საფრანგეთში ფრანგი და ასე შემდგომ. ანუ ქართული ენა როგორც საფრანგეთში ფრანგული ენა ასე არის დომინანტი და ასე უნდა იყოს და ერთიანებდა და ერთიანებს საქართველოს და ეს წინასწარ იგრძნო ჩვენო პატრიარქმა და აი ეს 10,000-ობით მისი ნათლული 10,000-ობით რომელიც მან შემატა ბავში ფაქტურად მისმა მადლმა, მისმა კურთხევალმა, მისმა სიყვარულმა, მისი სიყვარულით მშობლებმა ნათლიობა მდიახ და დღესაც აი უსმდესის პატრიარქის ლოცვა არის ასეთი, რომ როგორმე იქნება შესაძლებელი იყოს, რომ ეს გაიზარდოს შობადობა, იმით რომ აბორტების ეს რაოდენობა შემცირდეს წარმოუდგენლად დიდი არის თურმე ასეთი მდგომარეობა, ერთ-ერთი თურმე როგორც ამბობენ ეს აბორტების მხრივ წარმოუდგენლად ძალზე დიდი რაოდენობა არის საქართველოს ასე ვთქვათ პირველობს ქვეყანაზე და პირიქით უნდა იყოს და ეს აწუხებს ჩვენ პატრიარქს და პატრიარქი ამბობს რომ ყოველთვის დალოცეთ და თქვით ჩემი სახელით რომ გამრავლდეს ქართული ერი და კურთხეული იყოს ქართული ერი რომ გამრავლდეს და იმრავლოს ქართულმა ერმა. ახსენებია არ მოგახსენოთ იმის შესახებ რომ ილია მეორე მხოლოდ საქართველოს კათოლიკოსი არ გახლავთ. მისი თვალი, მისი მზერა მიმართული არის მთელი მსოფლიოს ქართველობის მიმართ. დღეს ევროპაში, აზიაში, აფრიკაში, ამერიკაში უამრავი ქართველი ცხოვრობს. უწმიდესი ზრუნავს ფერეიდელ ქართველებზე, ირანში ცხოვრებ ქართველებზე. მან საგანგებო მოგზაურობაც ჰქონდა, მათ აღფრთოვანებული დაბრუნდა ფერეიდრიდან, რომ ნახა, რომ ამ ოლქში შენარჩუნებული არის ქართული ენა და ქართული აზროვნება, ქართული, ასე ვთქვათ, გულისხმა. ეს იყო უდიდესი მისთვის მნიშვნელობის მქონე. ეხლა პატრიარქი დიდი დამსახურება გახლავთ ის, რომ ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი
დიდი ქართველი მოღვაწე კანონიზირებული იქნა. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი ფაქტი გახლავთ, უაღრესად მნიშვნელოვანი ფაქტი იმისა, რომ ესე იგი მე არ შეგაწუხებთ, რომ ჩამონათვალი გავაკეთოთ, ეს საკმაოდ რჩელია, მაგრამ ის რომ ვიწყებული არ ყოფილიყო ცოტნე დადიანი, ის რომ ექვთიმე თაყაიშვილი ყოველთვის მახსოვებდა ჩვენ აღარაფერს ილია მართალზე, რომელიც ეს არის უდიდესი ღვაწლი მისი უწმინდესობისა და ერთი რამ ხაზგასმით ვიდა აღნიშნო, რომ მე-19 საუკუნეში საქართველოს ყავდა თავისი მეუფე პიროვნება, რომელიც თავისი მხრივ, თავისი ზურგით მიჰყავდა მთელი საზოგადოებრივი ცხოვრება საქართველოში. ეს იყო დიდი ილია ჭავჭავაძე. გამოხდა ხანი და იმ მე-20 საუკუნის ბოლო 40 წლეულსა და 21 საუკუნის პირველ 20 წლეულში საქართველოს ყავს ღვთისგან გამორჩეული ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, რომელიც აი სულით, გულით მოწყდებული არის იმისათვის, რომ ქვეყანას სიკეთე მისცეს, ქვეყანას ბედნიერება მისცეს, ამას უდიდესი მნიშვნელობა გააჩნია და ეს დიდი სიყვარული, რაც მას ხალხისგან აქვს, მასის მთელი მასა საქართველოსი ფიქრობს მასზე, ზრუნავს მასზე და დიდი სიყვარულით არის მოსული. ამ სიყვარული მას თავისი დიდი შრომით აქვს დამსახურებული და მე არ შემიძლია მისი დამოკიდებულება კიდევ თუნებას მოვსებთ, აი მისი ლოცვიდან ეს პატარა ციტატს მოგახსენებთ. ეს არის ისევ მოსეს მთაზე წარმოთქმული ლოცვა. გევედრები უფალო განუნათლე გონება მეცნიერთა, მწერალთა, ხელოვანთა ჩვენთა დალოცე საქმე მათი, რათა იქმნას ნაღვაწი მათი სიკეთეთ ქვეყნისა, რათა შრომითა თვისითა გემსახურონ შენ, ემსახურონ ერსა შენსა, ივერიისასა. აი ეს არის გულის ტკივილი და სიყვარული პატრიარქისა ქვეყნისადმი. ჩვენ უფალს მადლობა უთხრათ, რომ სწორედ საქართველოში ღვთისმშობლის წილხვეთ ქვეყანაში გამოარჩია ილია შიოლაშვილი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად და ხალხის მსახურად. ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლა ჩვენს მდეს პატრიარქი. განსხვავებული აზრი.